Damla, დამლა, siz დაშორდით თუ ეს იქამდე მოხდა? Girerken mi oldu bunlar? Tam içeri giriyorduk o sırada bir ეს რომ მოხდა შევდიოდით აიშე. Kızım წამოდი შულო. çok korktum. ძალიან შემეშინდა. დავსხდეთ. ძალიან შემეშინდა. ნუ გეშინია. Damla ამაში დამლა აგარეული. parmağı var. არა აიშე, დამლა რა შუაშია? Abim bir tek ჩემს ძმას ხომ მხოლოდ ყოფილი ცოლები ესვრიან. Damla beni doldurdu. მაშინაც დამლას ლაპარაკის შემდეგ ვესროლე შენს ძმას ლეილა. Bu arada Zeynep ზეინებ, ისე böyle beraber gördüm. მიხარია ერთად რომ გხედავთ. Esma'ya çok yakıştı. არა და ისმა საუბნებოდი რომ ხალილ იბრაჰიმს ძალიან უხდებოდა. რა შეიცვალა? Şimdi hatırlayamadım ama მე არ მახსოვს მსგავსი რამ მეთქვას. ben severim seni Zeynep. მე მიყვარხარ ზეინებ, ხომ იცი? ხო, როგორ არა? მალე გამოჯანმრთელებას უსურებ. ქალებს ჩვენება ჩამოართვით ალიჯან. დიახ, უფროსო. თქვენ წამომყევით. Olay yerinde Leyla ile Damla. იქ ლეილა და დამლა იყვნენ. შემთხვევის ადგილიდან მოვდივარ. ეს ის არ არის, რაც გგონიათ. ეს რას ნიშნავს, კაპიტანო? თქვენი მოკვლა რომ მდომებოდათ უკვე დახოცილები იქნებოდით. მე კი აქ ვარ და გელაპარაკებით. Ben de boşuna konuşmuyor olurdum. კვლელის ვინაობა დაადგინეთ, კაპიტანო. მრავალგზის ნასამართლები პირია. Ezelin biri. ანუ? ანუ ადამიანი, ვისაც ქირაობენ. Bir adam. Yalnız ეს ისეთი პროფესიონალი არ არის ჯენგისსა და ქემალზე რომ მუშაობენ. de bir adam değil. ერთადერთი ვარიანტი რჩება. კიკა. იავუზისთვის რატომ უნდა ესროლათ? იავუს არ ესროდა. Kamera კამერების ჩანაწერები ვნახე. დამლას უმიზნებდა. დამლა კი ძმასა მოეფარა. დამლა რაღა შუაშია. კაპიტანო, ჩემზე ეჭვი არ გაქვთ, არა? დღეს ისედაც უნდა გავყრილიყავით. მადლობ დახმარებისთვის, კაპიტანო. დანარჩენს ოჯახში მოვაგვარებთ. ო, როგორ არა, მოაგვარებთ, როგორ არა. ერთმანეთს ამოხოცავთ. Adliyenin ფიქრეც განყოფილებასთან შეიარაღებული პირი დაესხა თავს. Nasıl yani? რას ამბობ გამზე? ყველა კარგადაა? bir ölü bir ერთი მოკლულია, ერთი დაჭრილი. ვინ არის არ ვიცი. Bir şey değil. იტყვი რამეს. ყოჩ ვინც ეს გააკეთა შვილო. იმედია მკვდარი ის არის, ვინც მინდა. თუ დაჭრილია, ნეტავ მალე მოკვდეს. Alınır, uzun yaşamaz derim. ჯელალ, ეს თქვენ გააკეთეთ? რატომ უნდა გაგვეკეთებინა ესმა? პირობა ხომ მოგეცით? Bana hemen telefonumu ver. ტელეფონი მომეცი. ბოდიში შვილო, ახლა დანიშნული ხარ. ყველასთან მოსაკითხად ვეღარ დარეკავ. Arayıp soramazsın. Gamze. გამზე. Lütfen kime ne olmuş? შეიძლება გამიგო რა მოხდა. Öğreniriz. გავიგებ ესმა. მამასთან დავრეკავ და მოგვიყვება. წამოდი. ჩემალ, Siz mi yaptırdınız? ეს თქვენ გააკეთეთ? არა ძმაო. პირობა ხომ დაგვადებინე? Sözü ben. პირობა მე დავდე. Kalkın. ანუ ვერ გთხოვთ, წახვიდეთ და ეს გააკეთოთ. Babamla şöyle ქემალ, მე და მამა ასე ვფიქრობთ. გათხოვდეს ესმა და იმავე ღამეს შეგვეძლია ფიქრეთი მოვკლათ. Hani daha önce yaparsan ეს იქამდე რომ გავაკეთოთ, ესმასთვის მიცემული პირობა დაირღვევა. Neyse neyse. კარგი ხო. ჩვენ თუ არა ჯენგის ოჩახ. Aferin. მიყვარს საქმე რომ ბოლომდე მიგყავთ. Bitiren adamları. Yavuz'u vurdu. იავუს ესროლეს. Yavuz'u იავუს? Yavuz'u რატომ? niye ვინ? vursun ya? სასიამოვნო ბიჭია. Çocuk. sevmem. არ მიყვარს ხალხი ტყვიებს რომ ტყუილად ხარჯავს. Kim yaptı? ვინც უნდა ყოფილიყო, ტყუილად იშრომა. Amca ben შენი ნებართვით საავადმყოფოში წავალ. იავუზი ჩემი მეგობარია. ხო და იკითხე ტყვია შეცდომით მოხვდა თუ არა, იქნებ ფიქრეთი ტყუილად იდგა. Fikret dururken. Baba. მამა, კარგი შვილო. დაგპირდი და ჩვენ არ ვესვრით, მაგრამ სხვა თუ ესვრის, გაგვიხარდება. O Fikret ვინ იცის კიდევ ვინ გადარია ამ ფიქრეთმა. öyle. იცოდე, ჩვენს გარდა სხვამაც შეიძლება ისროლოს. Her kurşun sizden მე ყველა ტყვიას თქვენს ნასროლად მივიღებ. bir şey olursa ფიქრეთს რამე თუ მოუვა, შეგიძლია მეც დამივიწყო და ის პირობაც იმ ხალხს რომ მიეცით. შვილო, Cemal. ჯემალ, Aferin. კოჩახ, Düğün თქვენ სიდიას მხარს ვუჭერ. bekliyorum. Kimse ეს ქორწილის ღამეს გააკეთეთ. ჩვენზე ეჭვს ვერავინ მიიტანს. Esma შეუძლებელია ესმა ამას არ დათანხმდება. ქემალს სხვა ვარიანტი არ ექნება ფიქრეთ. რა ვარიანტი? ერთადერთი არჩევანი მე ვარ. რა თქმა უნდა. მაგრამ ისქანდერი ამბობს, რომ ვალდებულები არიან. მისი ძმის შვილი უდანაშაულოა. Yeğenimin bir günahı yok yani. Bu saat ამის შემდეგ დამნაშავეს აღარ ვეძებ. benim kardeşim. ვინც ხელში მომხვდება, იმას გავანადგურებ. abi ძმაო, მგონი ჯობია არაფერი გააკეთო, სანამ საქმის დეტალებს არ გავიგებთ. yani Esma ამას იმიტომ გეუბნები ესმას რომ პრობლემა არ შეექმნას. და საქმის დეტალებს როგორ გავიგებ? Bastırını. Gamze'ye güven. გამზეს ვერ ვენდობი. Seni göndersem შენ რომ გაგიშვა, ქემალი ახლოსაც არ მიგიშვებს. და რა ვქნა? denize düştü. სხვაში რომ ჩავარდები, გველსაც უნდა ჩაეხუდო. არა, მაგას ჯობს დავიხრჩო. Ayşe. აიშე, Efendim Fikret? გისმენ ფიქრეთ. Müsaitsen bir თუ გცელია, შეგიძლია პირისპირ დამელაპარაკო. Olur. რა თქმა უნდა, Zeynep. ზეინებ, დამლას დაუძახე. იქ თავისუფალი ოთახია და უნდა ველაპარაკო. Bir konuşmam lazım onunla. რაზე? ზეინებ, კარგი. ახლავე დავუძახებ. Damla დამლა, bir gelir misin? ერთი წუთით შეიძლება? Ne oldu? რა მოხდა? Halil İbrahim sen ხალილ იბრაჰიმ შენთან დალაპარაკება უნდა. neyle ilgili? რაზე? Kendisine მას კითხე. Kapıyı კარი მოიხურე ზეინებ. Evet, benimle görüşmek ხო, istemişsin. ჩემი ნახვა გინდოდა, ხალილ იბრაჰიმ. Abinin ძმას რატომ ესროლე? Anlamadım. ვერ გავიგე? bence anladın. გონი გაიგე. Anladın. ყველაფერი კარგად გაიგე დამლა. Eğer soruların ჩემს კითხვებს სწორად თუ უპასუხებ, პრობლემას გადავწყვეტ. aksi თუ არა და მე Takdirde ne? რას იზამ მომკლავ? Öldürür müsün beni? Lütfen გთხოვ, öldür. მომკალი. olay სიტუაცია სერიოზულია დამლა. herkes ყველა საფრთხეშია. ben zaten სიმართლეს ისედაც ვხვდები, მაგრამ შენგან მინდა გავიგო. soruların კითხვებზე მიპასუხე. Ben aslında abi... ძმისთვის როლა არ მithოვია. Ben მინდოდა მე მოვეკალი. Ne? რა? Kikalara gittim. გიგასთან წავედი. İyi bir miktar para verdim. დიდი ფული მივეცი. Beni öldürmelerini მინდოდა მე მოვეკალი. yapacaklar. ამ საქმეს ნამდვილად გააკეთებდნენ. Diyorsun Damla sen შენ რა? delirdin mi? გაგიჟდი? Zeynep niye ben çıldırmış ზეინებ რატომ გავგიჟდი? Sen Halil İbrahim için შენ ხალილ იბრაჰიმის გამო ცოტა რამ გააკეთე? ან ჰალილ იბრაჰიმა შენთვის. Göze aldın. Ben de Fikret'sin. მეც არ მინდოდა ფიქრეთის გარეშე ცხოვრება. İstemedim. უბრალოდ არ მინდოდა. Tamam Damla. კარგი დამლა, Tamam ağlama. მორჩი. Her ne kadar dünyanın რა სისულელეც არ უნდა გექნა? ახლა იმ ორ ადამიანთან ერთად ხარ, ვისაც ეს კარგად ესმის. seni iyi anlayacak iki insanla. ხომ ასეა? Sana Fikret ფიქრეთს ვერ მოგცემ. Malum. სამწუხაროდ მას სხვა უყვარს. Ama yap. თუმცა შეცდომის გამოსწორების შანსს მოგცემ. Ben ne yapabilirim ki? რა ვქნა ჰალილ იბრაჰიმ? Yani annem bunu duyunca რა შანსი მექნება, როცა ძმა და დედა ყველაფერს გაიგებენ? Bunu ben hallederim. ყველაფერს მოვაგვარებ. Benim dediklerimi გააკეთებ იმას, რასაც მე გეტყვი. onu söyle. მიპასუხე. En azından ბიძა შენისთვის მაინც. Ne istiyorsun Halil? რა გინდა ჰალილ იბრაჰიმ? dayına ადამიანი, რომელმაც ბიძა შენი მოკლა. yani ქაანი. რა მოხდა ფიქრეთ? Ne konuştun? რაზე უნდა ვილაპარაკოთ? Bir oturalım. დავსხდეთ აიშე. Fikret. ფიქრეთ, Yani eğer წარსულში დაბრუნება თუ გინდა, ძველებურად ცხოვრება? her şey devam ბოდიში. ediyorsan მითათის შემდეგ ama Mithat'tan sonra მე აღარავინ მინდა. ღმერთო აიშე, რას ლაპარაკობ? Konuşma. Ha, ama bunun ამის გარდა შენთვის რასაც გინდა იმას გავაკეთებ. yani sana yaptıklarım იმის შემდეგ რაც გაგიკეთე, სიცოცხლესაც შემოგწირავ. vereyim. Eyvallah. გმადლობ. Yani არ ვიცი, როგორ გითხრა, მაგრამ nasıl söyleyeceğimi de bilmiyorum. იმ სახლში შესვლა მხოლოდ O evde მხოლოდ შენ შეგიძლია. Ayşe. რომელ სახლში? Kemal'in ქემალის. Esma'yı iste. ესმას ხელი ითხოვეს და ქემალი დათანხმდა. Kemal de არ ვიცი, ესმამ რა თქვა. Esma ne? რა მოვიდა ან როგორაა. Haberim yok. Hani მადლიერი ვიქნები თუ ჩემს ნაცვლად წახვალ და ყველაფერს გაიგებ. Ben her şeyi öğrenirim. გავიგებ. Sen merak etme. არ ინერვიულო. Edanur bak benim senin ედანურ, შენთან პრობლემები არ მაქვს. dayım sana vaat verdi biliyorum. ვიცი, შეიძლება ბიძა ჩემმა გარკვეული უფლებები მოგცა. შეგიძლია ჩემი პარტნიორი იყო. შეგიძლია აქ მეგობრებთან ან შეყვარებულთან ერთად მოხვიდე. ჩემთვის პრობლემა არ იქნება, მაგრამ უნდა იცოდე, სიტყვის უფლება მე მაქვს. Söz hakkı benim. Didem. დიდემ, Ben normalde al ალბათ ჩვეულებრივ გეტყოდი შენი იყოს. Ama benim de მე მივდივარ მეთქი, მაგრამ არსებობს მიზეზი, რის გამოც აქ ვარ. Yani buradaki tek söz შეიძლება არ ვაჩვენებდე, მაგრამ უფლებები მხოლოდ შენ არ გაქვს. Gelemez gibi bir şey თუ შენ შეგიძლია მითხრა, ვინ შეიძლება აქ მოვიდეს და ვინ არა, მეც ასე დაგელაპარაკები. Yani Eda diyor ki ედა იმას ამბობს, რომ ეს ადგილი ნეიტრალურ ტერიტორიად უნდა იქცეს და არა პოლიგონად. ასე არც იქნება ოღონდ. ყველა მოვიდეს, ჭამონ, ისაუზმონ, ისაუბრონ, ანგარიშები გადაიხადონ და წავიდნენ, მათ შორის შენი მეგობარიც. buna senin o kazma Ყველა. arkadaşın bile dahil düşün yani. შენ საერთოდ რა უფლებით ლაპარაკობ? Sıfatla söylüyorsun. Didem'in ლაპარაკობ როგორც დიდემის ქმარი. kocası olarak ჩემს ცოლს მხარს ვუჭერ. haklarını savunuyorum. Güzel. ძალიან კარგი. Ben de eşim მეც ცოლის სახელით ვლაპარაკობ. adına eşsiz kalmadım. უსაქმოდ აქ ნუ გაჩერდები, დიდემ. Ne o? ოღუზ, Tehdit mi ediyorsun Oğuz? მე მუქრები? Seninle mi verelim savcılığa? პროკურატურას შენზეც მივაწვდინო ხმა? Didem. რაც გინდა ისქენი. ჰალილ იბრაჰიმის შვილზე ხარ ორსულად, ამიტომ არაფერს გავნებ. ბავშვის გაჩენამდე მაინც. Siz o doğru არა მგონია მშობიარობა გაიგოთ. sen ne Zannetmiyorum. არა მგონია. E bu ne şimdi? და ეს მუქარა რა არის? Değil mi? Eda Nur. ედანურ, რა მუქარა? Bu bir test. ფაქტებზე ვლაპარაკობ. ყველამ ვიცით, რა მოსდის ადამიანებს, ვინც თავზე მაღლა ხდება. Görüyoruz yani. მართალს ამბობს. Çok pardon. Buna bakar. ბოდიში უნდა ვუპასუხო, მნიშვნელოვანია. Bekliyorum. დაგელოდებით საყვარელო. Efendim Damla? გისმენ დამლა. Merhaba. დიდიმ გამარჯობა. რაღაც მაინტერესებს და ამიტომ დაგირეკე. Abim bugün bir saldırı. დღეს ჩემს ძმას დაესხნენ თავს. რა? Biliyor musun? Onu merak ამაზე იცი რამე? Yavuz mu vuruldu? იავუს ესრულეს? სამწუხაროდ. İyi mi peki? Var mı bir კარგადაა? Yok, რა მოუვიდა? gayet iyi. Ameliyattan da çıktı. ოპერაცია გაუკეთეს, ახლა უკეთაა. Burada sizinkilerin ismi konuşuluyor. თქვენებს ახსენებენ. Fikret de oradaydı. ფიქრეთიც Acaba იქ ona იყო. takıldı diye. მაინტერესებს თქვენებმა ესრულეს? Saçmalama da Damla. ნუ სულელობ დამლა. Ben böyle bir şeyin olmasına მაგის უფლებას როგორ მივცემდი? ჩემი მეგობარი ხარ. თუ არ გჯერა, მე და ქაანი მოვალთ. Bizzat kendisine sorarsın. პირადად მას კითხე. Olur tamam. კარგი იქნებოდა შეიძლება. Kesilir. თან ჭორებსაც გავფანდავთ. გელოდებით. დროებით. Burada Kaan'a bir şey yap. ქაანს რამეს აქ დაუშავებ? Hem hastanede კლინიკაში ვართ. hem de seninle ilgili suç duyurusu. და თან სარჩელი აქვს შეტანილი. ხელფეხი შეკრული მაქვს, იფიქროს, რომ არაფერს გავაკეთებ. შვიდად იყოს. ხალილ იბრაჰიმა დამლა გაიყვანა ფიქრეთ. რაზე ელაპარაკება? არ ვიცი. Geliyorlar. მოდიან. Biri daha geldi. Niye geldi bu şimdi? კიდევ ერთი. ეს რატომ მოვიდა? ეს იავუზის მეგობარია. Hani dün ablama ჩემი დის ხელი ითხოვა. açıdan diyorum. ამიტომ ვამბობ. დაო. მალე გამოჯანმრთელდეს. გმადლობ. როგორაა? Ameliyattan çıktı. ოპერაცია დასრულდა. ახლა გამოიყვანეს. აუცილებლად გამოჯანმრთელდება. Ama yapan iyileşme. მაგრამ ვინც ეს ჩემ შულს გაუკეთა, თავს ვერ დაიძრენს. Leyla geç. ლეილა, გამოჯანმრთელებას უსურვებ. გმადლობ. Dün gelmene hiç მოსვლით რატომ შეწუხდი? შენს ქმართან პრობლემა არ მაქვს. იავუზი ჩემი მეგობარია. გავიგეთ, რომ ფიქრეც ესროლეს და Hani bir laf იავუზს შემთხვევით მოხვდა. Fikret'e sıkıldı. ჩვენ არ გვისვრია. ჩვენ ჯერჯერობით არავისთვის გვისვრია. Sıkan biz değiliz. Biz kimseye sıkmadık. ასე რომ Şimdilik. Şimdi ჯერჯერობით რას ნიშნავს? Şimdilik derken ya იმას, რომ ოდესმე ამ ორს arkadaşa haddi პასუხს ვაგებინებთ. bir ara bildirilir elbet. Sen mi ადგილს მიგვიჩენ? haddimize? Fikret. ფიქრეთ, Nergis abla. აქ ჩემი და Çıkarmıyorum. ამიტომ ჩუმად ვარ. Sen şu ამ დერეფნითი სიამოვნე. ბოლოს რასაც ნახავ, მორგი იქნება. ფიქრეთ, გთხოვ. ძმაო, lütfen. გთხოვ. Haddimizi kadın ბიძია ქემალი იქ არის, როდა სადაც ქალები არიან, თუმცა ama başka თუმცა სხვა დროს შევხვდებით. mutlaka აუცილებლად შევხვდებით. sana ჩვენ სიძეს გეძახდით. ailemin გეუბნებოდით, რომ ოჯახის მომავალი ხარ. sarıldı ჩაგიხუტეთ, გენდეთ. ama შენ კი მატყუარა აღმოჩნდი. bir dahakine შემდეგში ნამდვილ სიძეს გაიცნობთ. tekrar და ეს იყოს ერთადერთი პრობლემა. Beyler. ბატონებო, Bakın benim burada მე აქ უბედურება მაქვს. oğlum için თუ ორივე აქ ჩემი შვილის გამო ხართ, უსიამოვნება დაივიწყეთ. çıkmasın. eyvallah ablam. კარგი დაო. ბიძიასგან და მამასგანაც მოკითხვა მინდა გადმოგცეთ. Sağ olsun. გმადლობ. დამლა ღმერთმა ქნას მსგავსი აღარ განმეორდეს. ხო, Evet. შენც იქ იყავი არა? Allah korumuş seni. ღმერთმა დაგიფარა. Olma. გმადლობ. Ne güzel alacağım ayağımın altına. Ne diye durdum? იქვე გამანადგურებდი, რატომ გამაჩერეთ? აიშე, შენიც იავუს ვინ ესროლა. ჯელალი საავადმყოფოში გავუშვით, მაგრამ ჯერ არ დაბრუნებულა. ამბობენ, რომ ჯენგიზმა. Kemal abi. ჯენგიზი საქმეს როგორ არ დაამთავრებდა. თან როცა ფიქრეთი იქ იყო, იავუზის მოკვლა რაში სჭირდებოდა. Bilmiyorum არ Kemal ვიცი. abi. Yani abi თქვენმა ძმამაც იცის. კაცების საქმეებით აღარ ვინტერესდები. მითათის შემდეგ სული მეწვის. Canım çok yandı. აღარავის არაფერს ვეკითხები. მართალი ხარ აიშე. მთავარია კაცების საქმეებში არ ჩაერიო. და რა მოგიყვანა? გამზე გინდა ნახო? ვიფიქრე, ესმას და გამზეს დაველაპარაკები მეთქი. აიშე, ესმა ოთახშია. Odasında. მასთან შეგიყვან და ვილაპარაკოთ. Orada laflarız. ოთახში რატომ არის? Odasında hasta filan ავა თუ არ შევაწუხოთ? Yok hasta falan değil. არა, ავად არ არის აიშე. Şimdi Ayşe'cim აიშე, შენ უცხო ადამიანი არ ხარ. გამაბრაზა. მე კი დავსაჯე და ოთახიდან არ ვუშვებ. çıkmayacak diye. ჩემს სიტყვებს უკან ვერ წავიღებ. Diyemem, kusura bakma. ბოდიში. Ya yok. Önemli değil. კარგი, არაფერია. Odasında ოთახში ვნახავთ. Ayşe'cim sen აიშე, რა გინდა? Neyi რა უნდა მინდოდეს გამზე? Gamze? İki ცოტას ვიჭორავებთ. peşindeyim. Öyle Fikret ფიქრეთთან კავშირი მისი დასასრული იქნება. geldim. ამის სათქმელად მოვედი. Değil mi kaz? Tamam tamam. Kalmadı კარგი, içinde hiçbir şey. გულში არაფერი დაიტოვო. Söyle. ყველაფერი უთხარი. Bebeklerin yanındayım. მე ბავშვებთან ვიქნები. გასვლამდე შემომიარე. მარჯვნივაა. Ne işin var აქ რას აკეთებ? Seni görmeye. შენ სანახავად მოვედი. Ee, ესმა ხანიმ, hanım. რასაც დასდეს იმას მოიმკი. მარტო ღმერთი არ ცდება. Allah. Fikret. ფიქრეთმა გამომგზავნა. Ayşe sen benimle dalga აიშე ხუმრობ? Yemin გეფიცები ფიქრეთმა გამომგზავნა. Ferhat'la durum. მეთხოვა ფერხათან დაკავშირებული სიტუაცია გამეგო. Bunun içinde seni mi და შენ მეტი ვერავინ მოძებნა? Baban benden მამა შენი ვის შემოუშვებდა? içeri Esma. Bazen çok ხანდახან მგონია, რომ არასწორი ადამიანი შევიყვარე. Geç bunu. კარგი რა, Çok doğru. სწორი ადამიანი შეიყვარე. Ama çok უბრალოდ yanlış არასწორ დროს. söyledin. Neyse. კარგი, Anlat. მოყევი, Ne oldu? ფერხათთან რა ხდება? Durumlar. Ne olacak? რა უნდა ხდებოდეს? Taktılar. ბეჭედი გამიკეთეს Sen და შენც დათანხმდი Fikret'e იმ პირობით, რომ ფიქრეთს ხელს არ ახლებდნენ. ზეინებ ჩვენს მოგვიღებით რა ხდება? Bilmiyorum. არ ვიცი დეიდან არგის. Halil İbrahim'le იმას გეკითხება ხალილ იბრაჰიმი დამლას რაზე ელაპარაკა. Dedemin bir muhabbeti დამლას და დიდემ საქმე ჰქონდათ. ამაზე ელაპარაკობდნენ. მე არაფერი ვიცი. Ben bir Halil İbrahim'in yanına ხალილთან წავალ. Tamam ablacığım. კარგი დაო. Damla ne yaptı? დამლა არ ვიცი რა გააკეთე. არც მაინტერესებს, Ama abin öyle bir მაგრამ შენი ძმა კი ნაღა მოკვდა. Ben de öyle. მეც კი ნაღა მოვკვდი, Hiç umurumda მაგრამ შენთვის სულ ერთია. eğer bu işin içine ჩარეული თუ არ ხარ, ღმერთს ყარები ხარ. Allah esirgemişti. მაგრამ შენ თუ ხარ ამაში ჩარეული, მხოლოდ იავუზი შემეცოდება. სულ ესაა. Yavuz'a yazık olur. იავუზი მართლა მეცოდება. Sen beni hiç მაინტერესებს ოდესმე გიყვარდი? იგივე იქნება მკითხო, შეცდომა ოდესმე თუ მომსულია. Hata. ეს შეცდომა იყო? Hata. Çok შეცდომა. doğru söylüyorsun. მართალი ხარ. Ben de seni severek. მეც შეცდომა დავუშვი შენ რომ შეგიყვარე, მაგრამ შენგან განსხვავებით არაფერს უარყოფ. Dur. კარგი დამლა, კარგი. Olduğun აქ დარჩი. Yeter. საკმარისია. ნარგიზი თუ გაიგებს დამლამ რა გააკეთა, ეს მას გაანადგურებს. როგორც ხედავ, ვისაც უყვარს, არ კვდება. Sürünüyor. ისინი იტანჯებიან. ვიდრე დამლა შენი ძმა უყვარს, არ მოკვდება. და იტანჯება. გმადლობ. ყოველი შესაძლებლობისთანავე იმის შეხსენებისთვის, რომ იტანჯები. ღმერთო. აქ რას აკეთებენ? ისინი დიდებმა მოსაკითხად დარეკა. არ მეგონა თუ მოვიდოდნენ. Gerçeklerini hiç tahmin etmemiştim. ამაში შენ ხარ ჩარეული. გინდა ხალხმა ერთმანეთი დახოცოს და ყველაფერი მხოლოდ შენ დაგრჩეს? Bu dünya ეს სამყარო ფეხებზე მკიდია ფიქრეთ. მხოლოდ ის მინდოდა რომ შენ დარჩენილიყავი ჩემთან. Hayırdır deli? რა მოხდა დიდემ? გაიგე რომ აქ ვიყავით და დასაზვერად მოხვედი? Bir kere de rol მთავარ როლს ერთხელ მაინც ნუ მიიტაცებ. hiçbir alakası yok. დამლა ჩემი მეგობარია. ამბავი გავიგეთ და მოვედით. ახლავე მოვალ საყვარელ. Biliyorum hayatım. Tamam canım. კარგი ძვირფასო. Ben bunu დამლა კარგად ხარ? iyi olmaya çalışıyorum. ცდილობ. დაჯექი. Geçmiş olsun. ვიზიტის შემდეგ ბავშვს ექიმს ვაჩვენებ. ახლა ძალიან ცელქია ჰალილ იბრაჰიმ, სულ ფეხებს გვირტყამს. Seni tekmele. ფეხების დარტყმას გაჩვენებ. Sakin ol. დამშვიდი ჰალილ იბრაჰიმ. გთხოვ. Ya vallahi. როგორ მიყვარს ასე რომ გხედავ ჰალილ იბრაჰიმ. ყოველ დღე მოვალ შენ სანახავად. Bu arada ისე დიდემის შემდეგ Didem'den sonra ესმაზე ვფიქრობდი, მაგრამ bizim kuzen შენმა ბიძაშვილმა წაიყვანა. gitmedi Allah. კიდევ კარგი ჩემიანი მაინცაა. Alır seni. შენიანს გაჩვენებ. ჰალილ იბრაჰიმ ცდილობს გაგაბრაზოს. ეს საქმე დიდი ხნის გადაწყვეტილია, ჰალილ იბრაჰიმ. კარგად თუ მოიქცევით, ქორწილში დაგპატიჟებთ. რესტორანში იქნება. ქან, წადი. წადი. Sen გთხოვ. buradan. Haber ver. დრო მითხარი. Zamanında აუცილებლად მოვალ. Muhakkak geleceğim. მოვალ. მოდი ხვალ. თუ კაცი ხარ, მოდი. Adamsan gel. Kaan hadi. ქან, წადი მეთქი, მოგვშორდი. რას ამბობს? შენ ქორწილში დაპატიჟებული არ ხარ ფიქრეთ. შიშრებს არ ვეპატიჟებით. ეს ჰალილ იბრაჰიმი გაუზრდელია, მაგრამ მამაცი მაინცაა. შენნაირებს არ ვეპატიჟებით. Sen gelemezsin. ნუ მოხვალ. ისედაც ესმას და ფერჰათის ყველაზე ბედნიერ დღეს რატომ უნდა დაესწრო? რას ამბობ, რაზე ლაპარაკობ? ფიქრეთ. დამშვიდდი. ძმაო, გაჩერდი. ახლავე მოვალ. ძმაო, გაჩერდი. ზუსტად ეს უნდოდა. რა ხდება? გიწვევს და არ წამოეგო. მეგობრის სანახავად მოვედი ერთი წუთით დალაპარაკებასაც არ მაცდით. bir dakika konuşturmadın. დიდემ, Ne Didem? რა დიდემ ჰალილ იბრაჰიმ? Bir şey söylemeyecek. არაფერს გეტყვით, წადი. Halil İbrahim ახლა შენ წყვეთ ვის დაელაპარაკება ჰალილ იბრაჰიმი? artık. Evet ben karar ხო, მე ვწყვეტ. Zamanında ადრე იმას რომ წყვეტდი ვისთან ყოფილიყო, ძალიან კმაყოფილი ჩანდი. Rahatsız oldun. ახლა არ მოგეწონა? წავედით საყვარელო. ამათთან საქმეს ნუ დავიჭერთ. წამოდი ძვირფასო. Ne bu şimdi? ეს რა იყო? Ne oldu? რა მოხდა? İstediğim oldu. ის იყო რაც მინდოდა. Yarın ხვალ Ferhat'la ესმა და ფერჰათი რესტორანში დაქორწინდებიან. Ne var? რა ხდება? Esma'cığım baban çağırdı. ესმა, მამა გეძახის, დალაპარაკება უნდა. Konuşacak hiçbir şeyim yok. მასთან სალაპარაკო არ მაქვს. Esma'cığım ესმა, ქორწილის თარიღი დანიშნეს. gel istiyorsan. წამოდი. Neye göre? Neye göre? ვინ მისცა უფლება? Ne tarihi belirliyormuş? რა თარიღზე საუბრობთ, მამა? Nikah tarihi. რა თქმა უნდა, ქორწილის თარიღზე ესმა. Bak baba მამა, ne dediysen ყველაფერზე დაგთანხმდი. Seninle bir anlaşma yap. მე და შენ მოვილაპარაკეთ. Bunu makul გამიხარდება თუ ყველაფრისთვის დროს მომცემ. შენი გახარება აღარ მადარდებს, შვილო. Kızım. ხვალ ფერჰათს გაჰყვები ცოლად. demek yerine როგორ თუ ხვალ? Esma. ესმა, Bunun bizimle ჩვენ არაფერ შუაში ვართ. erkek tarafı. ბიჭის მხარეს ასე უნდოდა და დავთანხმდით. გავგიჟდები. ჩემს ქორწილზე ვლაპარაკობთ. თუ კაბაზე დარდობ, ყველაფერი მზად არის. Celal. ზუსტად ჯელალ. კაბაზე ვნერვიულობ. რა პრობლემა გაქვს ესმა? მამა, მომისმინე? Seninle ჩვენ შეთანხმება დავდეთ. eğer bu ერთი ნაბიჯით თუ მაინც დაიხევ უკან, yarın ხვალ ქორწილის შემდეგ დაკრძალვა იქნება. seçimini აირჩიე. Vay be. ღმერთო, Bu ეს შენ გააკეთე. შენ ეს შენ შვილს გაუკეთე, რომელიც ყველაზე მეტად გიყვარდა. Ben gelinlik giymeyeceğim. საქორწილო კაბას არ ჩავიცვამ. Gamze, გამზე, bunu da ailene söyle. შენს ოჯახს უთხარი. Kızın tek derdi მისი ერთადერთი სადარდებელი შენი დაცვა აფიქრეთ. აშკარაა, რომ დაემუქრნენ. ya Ferhat'a evet der. ან ფერხაც უნდა დათანხმდეს, ან შენ უნდა მოკვდე. ჯობს მოვკვდე. ჯობს მოვკვდე. ასეთ სიტუაციაში ყოფნა ჯობს მოვკვდე. დაეფიქრეთ იმოკვდეს. Güya zaman დროის მოგებას ცდილობდა? გმადლობ. Sağ olsun nikah. ახლა ქორწილი ხვალაა. Ayşe. აიშე, Kaç ქემალს კარში რამდენი ადამიანი ხავს? Yığınla adam var. მთელი გუნდი. Beni bile aradılar. მეც კი გამჩხრიკეს. Esma'yı odaya kapattı. ესმა ოთახში ყავთ ჩაკეტილი. Yani ona sordum buradan. ვკითხე გამოქცევის შანსი თუ ქონდა. თქვა არაო. Yok dedi. Tamam sağ ol. კარგი, გმადლობ. Bu arada ისე დღეს bugün beni ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ გააკეთე. unutmayacağım Ayşe. ამას არ დაგივიწყებ აიშე. Umarım kendimi იმედია პატიება დავიმსახურე. Ben mutfakta. სამზარეულოში ვიქნები. Bu şotayı ne შოთას როდის გამოუშვებენ, ეს ხომ თავდაცვა იყო. კაპიტანს ვთხოვე. Ben rica ettim. რამეს თავს თუ დაესხმები, ის მაინც გადარჩება. Seninle birlikte onu da yakma diye. Ya sen არ გესმის რას ვამბობ? ქალი, რომელიც მიყვარს, ოჯახის მუქარის გამო ჩემს გადასარჩენად სხვა ადამიანზე თხოვდება. Beni korumak için. Ben bunu ეს უკვე გადატანილი მაქვს ფიქრეთ. და მიჯერე, ეს სამყაროს დასასრული არ არის. Yine döndü. მთავარი თემა ისევ მე გავხდი. sana gelmedi. არა, ზეინებ, არ გახდი. Bir şey უბრალოდ demeye ვცდილობ შენს დაყრუებულ ძმას რამე გავაგებინო. Sen ის კაცი ხარ შეიარაღებული, რომ ზეინების ქორწილში შემოვარდი და მოიტაცე. და მე მეუბნები ხელცარიელი ვიჯდე? იმ რესტორანში წავალ. არც ერთ ფანჯარას მთელს და არც ერთ ადამიანს ცოცხალს არ დავტოვებ. ძმაო, იმ რესტორანში ის ადამიანი იქნება, ვინც გიყვარს. ჩვენ არ გვინდა დავაზარალოთ. Kardeş, ძმაო, benim işim. ჩემ საქმეებში აღარ ჩაერიო. Bu benim ეს ჩემი პრობლემაა. Abi ფიქრეთ, თუ თავის მოკვლა გინდა, დაგეხმარები. ჰალილ იბრაჰიმ, შემეშვი, Fikret. ფიქრეთ, Sana diyorum გეუბნები არაფერი ki, გააკეთო. yapmayacaksın. Ben მე კი გეუბნები ხელი გაწიო. რას აკეთებ? Otur sen de. დაჯექი. Planlarını გეგმას ვადგენ. kimse არც კი იფიქროთ ჩემი გეგმის ჩაშლა. girmeyecek.